მოდი ჩემთან, მოხსნელს ამ გზავნილით ბევრჯერ მოვუწყვები ვართ, მაგრამ ეს რას ნიშნავს, როგორ მოვიდეთ ქრისტესთან? ჩვენ ვსწავლოთ წმინდა წერილებიდან, რომ ჩვენ მოვდივართ ქრისტესთან მისი მოძღვების მიხედვით ცხოვრებით. ეს მარტივი გეგმა უზრუნველყოფს თითოეული ჩვენთაგანისთვის მაცხოვრებთან ურთიერთობის დამყარებას. იეზუ ქრისტელის ამ სამყაროს მოხსნელი და იგი მოვიდა დედამიწაზე ჩვენთვის. მისი უზაზურო მსხვერპლის მეშვეობით მან გამოგვიწყიდა ცოტუებისა და სიკვდილისგან. მან გადაიხადა ჩვენი ცოტუების საზღაური გეცემანის ბაღში და ჯვარზე. მისი გადაცვალებიდან მესამე დღეს იგი აღსდგა, რომლითაც დაამსხვრია სიკვდილის ბორკილები და შესაძლებელი გახადა თითოეული ჩვენგანის აღდგომა. რათა მივიღოთ იეზუ ქრისტეს გამოსყიდვის ძალა და ხსნის კურთხევები, მან გვასწავლა 5 მარტივი ნაბიჯი. პირველი, ჩვენ უნდა გვქონდეს რწმენა იეზუ ქრისტეში. ეს მოითხოვს ვიყოთ დარწმუნებულნი და ვენდოთ, რომ იეზუ ქრისტე არის ჩვენი მოხსნელი და მისი მეშვეობით გადავრჩებით. რწმენა მოქმედებისა და დაზალის პრინციპია. ჩვენ საკუთარ რწმენას ვაძლიერებთ მოქმედებით, წმინდა წერილების შესწავლით, ლოცვითა და წინ სწრაფვით, მაშინაც კი როცა ყველაფერი ცხადი არ არის. იეზუ ქრისტეში რწმენას მივყავართ საკუთარი ცხოვრების ცვლილებამდე, ანუ მონანიებამდე. მონანიება არის ყველაზე მეშვენიერი სასიხარულო საჩუქარი, რაც საშუალებას გვაძლევს ცოდვებს განვეშოროთ და უკეთეს ადამიანები გახდეთ. როდესაც ვაღიარებთ ჩვენს შეცდომებს უფლის წინაშე და ვცდილობთ ვიყოთ უკეთესი, ამ დროს მიტევების სიხარულსა და სიმშვიდეს ვგრძნობთ და ჩვენს ვხედავთ, რომ ჩვენი ცხოვრება უფრო მეტად შეესაბამება მაცხოვრის მაგალითს. როცა ვინანიებთ, ჩვენ მზად ვართ დავდოთ ჩვენი პირველი აღდგომა ღმერთთან, ნათლობა. ისე როგორც იეზუ ქრისტეს მოინათლა, ჩვენს ნაბრძანები გვაქვს მოვინათლოთ. ღმერთთან განსაკუთრებული დაპირების დასადებად, რომელიც გულისხმობს, რომ ყოველთვის გვეცნობა უფალი და დავიცავთ მის მოცნებებს. ახალ ცხოვრებას ვიწყებთ ქრისტესთან და შეგვეძლება განვითმინდოთ ჩვენი ცოტუებისგან და სულიწმინდის ზღვენის მისაღებად. სულიწმინდის ზღვენი არის სულფასი საჩუქარი, რომელიც მოდის ღმერთისგან ჩვენი ნათლობის შემდეგ. ხელების დადებისას ჩვენ ვიღებთ უფლის სულის მუდამ თანხლების პრივილეგიას, თუ ჩვენც ხერხემლები ვიქნებით. სულიწმინდად შემდეგ შეუძლია ჩვენი განწმენდა, ინამძღოლობა, გაფრთხილება და ნუგეშის მონიჭება ჩვენი ცხოვრების განმავლობაში. ნათლობის შემდეგ ვიღებთ სულიწმინდის ზღვენს და ჩვენი პასუხისმგებლობა ნახარების გზაზე სიარულის გაგრძელება მთელი ცხოვრების განმავლობაში. ჩვენ ვაგრძელებთ ყოველდღიურ რწმენას, მონანიებას, ყოველკვირეულ ზიარებაში მონაწილეობას აღდგომების გასააღრებლად და სულიწმინდის მეწყვეტილობისთვის ღირსათხოვნას. ნათლობა არ არის საბოლოო მიზანი, არამედ ეს არის დასაწყისი იმედითა და სიმშვიდით დასასვე ახალი ცხოვრებისა. ის შემდეგაც უფრო მეტს ვიგებთ ჩვენი მოხდენის შესახებ. ჩვენ მრავალი კურთხევა გვერის ცხოვრებაში, როცა იეზუ ქრისტეს ახალების მიხედვით ვაგრძელებთ. ეს ეხმარება ჩვენს ოჯახებსაც ცხოვრებისეულ გამოწვევებისას. მე ვიცი, რომ ამ პრინციპების მიხედვით ცხოვრებით, რწმენა, მონანიება, ნათლობა, სულიწმინდის ზღვენის მიღება და ბოლომდე გაძლება ჩვენ უფლის ხელს დავინახავთ ჩვენს ცხოვრებაში. გამოწვევები გახდება უფრო მარტივად გამყარებადი. ჩვენ შეგვიძლია გვქონდეს სრულყოფილი იმედი ჩვენი მოხსნელისა და მისი გამოსყიდველის ძალის. ყოველე ამას ვამბობთ იეზუ ქრისტეს სახელით. ამინ.